ხმაური იყო დღეს კომპანია სფერო ჰოლდინგთან. მოქალაქეები აცხადებენ, რომ კომპანიამ ისინი მოატყუა და დიდი ოდენობით ფული მიითვისა. საქმე ეხება საცხოვრებელი სახლების გირავნობის ხელშეკრულებებს, რომლებიც სფერო ჰოლდინგმა არ შეასრულა. დაზარალებულების განცხადებით, კომპანიამ ნაქირავები ბინები დააგირავა და ვალდებულებები არც ერთი მხარის მიმართ შეასრულა. საუბარია 300-მდე დაზარალებულზე და მილიონობით ლარზე. კომპანიის ოფისთან შეკრებილ ხალხს წარმომადგენლები არ შეხვდნენ. სფერო ჰოლდინგში არც ფორმულას ზარებს უპასუხეს. სფეროს ჰოლდინგში შევიტანეთ თანხა, რომლის გირის ალტერნატივა უნდა დავეკმაყოფილებინე საცხოვრებელი ფართით. უკვე 7 თვეა რაც გასული მაქვს ხელშეკრულებაზე ვადა, 7 თვე ამოიწურა, მაგრამ თანხას აღარ მიბრუნებენ, ჩემს კუთვნილ თანხას. ბოლო ვადა მივეცით 30 სექტემბერს, მაგრამ ხედავთ აი აქ, წარმომადგენელიც კი არავინ არ მოვიდა. ისა თურმე წულეისკის ეშინია, რომ კონფლიქტი არ მოხდეს და იმალება სადღაცა, ჩვენი თანხები რო შეჭამა, მაშინ არ ეშინოდა არაფრის, ეს ხალხი საწავიდეს. უმეტესობას აქ ჯანმრთელობის პრობლემა, შვილი ყავს სუდად, წამლის ფული არ აქვს და ბინიდან ქუჩაში ვრჩებით ყველა. $28,000 ჩავდები, დამიმთავრდათ, რომ მოვედი განცხადება დავწერე და ჩემ კუთვნილ თანხას არ მიბრუნებენ. ვისაც ამათმები გირავე ამ სფეროსგან, ვიქირავე ის კაცი მაგდეს. საღამომდე მაგ დრო ყრის ბინიდან, მე ფული არ მაქვს, ჩემი თანხა არ დამიბრუნეს. ქირვის ფული მე არ მაქვს და საწავიდე 10 კაციშვილი პასუხს არ გვაძლევს, არ ვიცი 21 საუკუნეა და ვინმე მოგვაქციოს ყურადღება, უპატრონო ვართ, კაციშვილი პასუხს არ გვაძლევს.